დევნილი მეწარმეების გაძლიერებისა და ხელშეწყობის მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი აწარმოეს საქართველოში სააგენტოს დირექტორს შეხვდა. მხარეებმა არსებული სახელმწიფო პროგრამებისა და საერთო ინიციატივების ფარგლებში აფხაზეთიდან დროებით დევნილი მეწარმეების გაძლიერებისა და მხარდაჭერის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა მეწარმეობის ინვესტიციებისა და ექსპორტის მიმართულებით თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივებზე. ჩვენი ძალიან დიდი ინტერესია ამ სააგენტოსთან მჭიდრო თანამშრომლობა, ვინაიდან ჩვენი დევნილი მეწარმეებიც ძალიან აქტიურად არიან ჩართულები ამ პროგრამებში. განვიხილეთ სააგენტოს ხელმძღვანელთან პერსპექტივები ჩვენი თანამშრომლობის. საწარმოე საქართველოში პროგრამებში მონაწილე დევნილებს ჩვენ ვფიქრობთ შევთავაზოთ დამატებითი ბონუსები და ძალიან მოკლე ხანში ამ ყველაფერზე უფრო დეტალებში ვამცნობთ ჩვენ დევნილ საზოგადოებას. დარწმუნებული ვართ მომავალში დევნილებისთვის სამეწარმეო პროგრამებზე კიდევ უფრო მეტი წახალისების მექანიზმი გვექნება, რაც იმას ნიშნავს, რომ ავტომატურად გავზრდით მათ რაოდენობას.